მილოცავთ ჩემო საყვარელო მეგობრებო დამდეგ ახალ წელს, კალანდარს, ნამდვილ ახალ წელს, რომელიც განსაკუთრებით აღინიშნება ჩემ მშობლიურ გურიაში. ყვავი, ბარაქა, სიყვარული, სიკეთე ყოფილიყოს ჩვენს ოჯახებში ამ წელიწად და ჩვენი ქვეყანა ყოფილიყოს ერთიანი, განუყოფელი, გაერთიანებული და ვისურვებდი, რომ მალე არა აქიდან, ჩემი მშობლიური გურიიდან, არამედ სოხუმის და გაგრის სანაპიროებიდან ქონოდეს იმის საშუალება, რომ ვეძღესასწაულოს ახალი წელი.